Al Rapid, Camoris Huli. Ყველა თუნდა სკამი, იქ რომ მივლენ, მერე თავიან ჯიბებზე და იმაზე ფიქრობენ. ხალხი არავის არ აინტერესებს. არცერთ პარტიას. თავიანთი საქმე უნდათ მარტო გააკეთო. ამდენი გააკეთა ცუდიო, ლაპარაკობა ნაციონალ, თუ ცუდი გააკეთა, რატო არ დაიჭირე, რატო არ ჩაჯინე, მაგრამ ერთია ორი. ატყუებენ ხალხს. პრობლემეს ნედი რა არის? აი ისეთი თქვა ყველაზე მეტად რა გაკეთა? ხალხი შიმშილი კვდება, შიმშილი. სამუშაო არა.